ერთი ისტორია გამახსენდა, გიორგი დანელიას მოყოლილია რა, ცნობილი ჩვენი რეჟისორის. დაღესტანში იყო ერთხელ წასული თურმე. და იქ თავის მეგობრებთან ერთად სადღაც მიდიოდნენ და მთაში წავიდნენ სადღაც რა. ვიღაცასთან და მივდივართო და ნუ აღარ მთავრდებაო რა, ავდივართ ზევით სადღაც. და უკვე რომ აი არც სახლი და რაც არაფერი აქეთ კლდეარი იქით ხევი ეგეთ ადგილას მივდივარ და ვიწრო გზა და რაღაცა. უცბადო გზაზე დგასო რაღაც აბრა უზარმაზარი. და ამ აბრაზე ხატია ქალი, ნახევრად შიშველი. ნუ იმდენად ნახევრად შიშველი, რამდენადაც ეს მისაღები იყო საბჭოთა კავშირში. წევს საწოლში, ხელები გამოშვერილი აქვს ესე, შეშინებული სახე, იქვე ცეცხლიანთია და ქვემოთ წარწერა ნიკური პასტელი არ მოწიო საწოლში. სოციალური რეკლამა რა, პროპაგანდა. პროპაგანდისტული, ასე ვთქვათ, ბანერი. ხო და ნუ თავისთავად ეგეთი ბანერი გასაგებია, მაგრამ ზოგადად თვითონ ორიგინალურად გადაწყვეტილი ის იყო, ნახატი იყო, მაგრამ ყველაზე გასაკვირი ის იყო, რომ არაადეკვატურ ადგილას იდგაო რა. სადღაც. ხო და რომ ვიკითხე, რომ ეს რა არისო? ესაო, იქაურებმა მითხრესო. ზვაკაცებო, ესო აბსტრაგამზის ნახატულიაო. ვისიო და აბსტრაგამზისო. და აბსტრაგამზი ვინ არისო და? მოკლედ აღმოჩნდა ესეთი რაღაცა რა, რომ 60-იან წლებში საბჭოთა კავშირში მომრავლდნენ აბსტრაქციონისტი მხატვრები რა. და იმდენად მომრავლდნენ, რომ გადაწყვიტეს ერთხელ მოსკოვში დიდი გამოფენის ჩატარება. და ნუ თავრებამაც უფლება მისცა რა, თქოს რომ ჯანდაბას ჩაატარონ. და ამ გამოფენაზე მივიდა ხრუშოვი, ხლა რომ გაიგო რომ ვინ არიან ხლა ეს ტიპები, აბსტრაქციონისტები რა არის, მივიდა ამ გამოფენაზე ხრუშოვი თურმე და წარმოიდგინეთ ხრუშოვის ტიპაჟი. და ახლა წარმოიდგინეთ აბსტრაქციონიზმი, ორი შეუსამო რაღაცა და იასნია ვერაფერი ვერ გაიგო იქ. ტიპმა და გაბრაზდა მაგრა. და დედააგინა სულ ამ აბსტრაქციონისტებს იქვე პირში თურმე, სუპიდარასტები ეძახა. ოღონდ მართლა, სერიოზულად მართლა ცნობილი ამბავია. და გამოვარდა იქიდან გაბრაზებული და ბრძანება გამოსცა მერე მთავრობამ, რომ ყველა საკავშირო რესპუბლიკამ, ავტონომიურმა ყველამ საკუთარ ქალაქებში გამოავლინოს აბსტრაქციონისტები, ამხილოს, საჯაროდ შეარცხვინოს, საყვედური გამოუცხადოს და გააკეთოს ისე, რომ საქმეს მიხედონ და შეეშვან იქ რაღაცა გლახაობას. ხო და ნუ ბუნებრივია დაღესტანშიც მიიღეს ახლა ეს დავალება რა და დაიწყეს აბსტრაქციონისტის ძებნა დაღესტანში. ოღონდ ვერ იპოვეს. არ არის. დაღესტნელი აბსტრაქციონისტი ახლა საიდან? ხო და ნუ არ არის რა. დაღესტანში აბსტრაქციონისტი არ არის. მაგრამ ნუ პრობლემაა ახლა, იმიტომ რომ ვერ ეტყვი ახლა მთავრობას, რომ არ არის, რას ქვია არ არის. დავალება არის, უნდა შესრულდეს. ხო და მივიდნენ თურმე რასულ გამზატოვთან. რასულ გამზატოვი იყო, ეხლა ჩემი თაობის და უფროსი თაობის ხალხმა იცის, ცნობილი პოეტი იყო რა, დაღესტნელი, დაახლოებული პირი მთავრობასთან და ცნობილი ადამიანი და უამრავი კავშირებით მთელ საბჭოთა კავშირში და ასე შემდეგ. მივიდნენ გამზატოვთან რა, დაღესტნის მთავრობის წარმომადგენლები, დაიბარეს და უთხრესო, თუძმახარო რა, გვიშველეო, სადმე რუსეთშიო ჩადიო, ვინმე აბსტრაქციონისტი ნახეო და შეაბიო რა, რომ ჩამოვიდესო დაღესტანშიო, ვითომ აქ არისო და ვითომ ჩვენ აქ ვიპოვეთო რა. და ნუ ცოტათი შევარცხვენთო, მაგრამ სამაგიეროდ კაის ვაჭმევთ, კაის ვასმევთო და სამსახურსაც მივცემთო ძმაო. და ჩაგვეთვლებაო, რომ შევასრულეთ პარტიის დავალებაო რა, სხვანაირად არ შეიძლებაო. და გაუშვეს ეს რასულ გამზატოვი, წავიდა რუსეთში აბსტრაქციონისტის საძებნელად და ვისაც დაელაპარაკა აბსტრაქციონისტს რამდენიმე ნახა. ვერავინ ვერ დაიყოლია ეგეთ წინადადებაზე. ყველა მუთხრა, რომ არა ძმაო, ჩვენ ბოლომდე ვიდგებით თავისუფლების სადარაჯოზე თუ რაღაცა. ხო და ნუ ვერ იპოვა რა, მაგრამ ზუსტად მაგ დროს, აი ეგ ამბები რო ხდება თურმე, ზუსტად მაგ დროს დაღესტანში გამოჩნდა ეს არაადეკვატური აბრები, არაადეკვატურ ადგილებში და რაღაცა ორიგინალური ნახატებით. და ხალხსაც მეტი რა უნდა ხო, ხალხო თქო რომ აი იპოვა ეთყობა გამზატოვმა ვიღაცა და ჩამოიყვანეს და ამებს ხატავს ახლა. ხო და სახეზე არავის ნანახი არ ყავდა ეს ტიპი, სახელი და გვარიც არავინ არიცოდა, ისც არავინ არიცოდა სიმართლეა თუ არა, მაგრამ თვითონ გადაწყვეტეს რომ სიმართლეა და რაღაცა სახელით ხომ მოეხსენებინათ ეს აბსტრაქციონისტი და დაარქვეს აბსტრაგამზი, ანუ აბსტრაქციონისტ გამზატოვა, გამზატოვის აბსტრაქციონისტი.
ხო და ნუ იმის მერე იყო ხმა ეს რომ ეს აბსტრა გამზიხატავს ამ რაღაცებს. სინამდვილეში ვიხატავ და კაცში უმა არის. ეგეთი ამბავია. ამ გიორგი დანელიამ გამოსცა თავის მემუარები რამდენიმე წლის წინ. სხვადასხვა ძალიან საინტერესო მემუარებია. თუ ვინმეს გაქვთ სახში ბედნიერი ხალხი ხართ, მე მაგრამ ვიკაიფე მაგ წიგნების წაკი ორი ტომია. და მაგარ ისტორიებს იხსენებს ყველაფერზე აბსოლუტურად საბჭოთა კავშირზე ფილმების გადაღებაზე და ამ შემდეგ. თუ არა გაქვთ, გაჩიტეთ რა. მაგარი ამბავია, მაგარი წიგნებია ძალიან.